ხაშურში ერთ ჩვეულებრივ კორპუსში არის ჩვეულებრივი მშენებლობა აგაჩაღებული. მხატვარი დავით სტეფანოვი პატარა ოთახში დიდ სახლებს აშენებს. კარგი ბანი უნდა. ომ უნდა? კი უნდა? ნამდვილად უნდა. მეათია. ეს არის ჩემი პატარა მაკეტები. ჩემი პატარა ცხოვრება ასე რომ დავარქვათ რა. თითქმის მთელი ბუნება, მთელი ეს ქართული სული მინდა რომ გადავიტანო ამ პატარა რეალობაში. მინდა აღწერო საქართველოს როგორი იყო და როგორი არის თქვა დღეს და თუნდაც სოფლის ყოფა ცხოვრება რომ გადმოვიტანო და დავაპატარავ და იმ დიდს რაც რეალობაშია პატარა სული შევძინო. მასალად საღებავებთან, თიხასთან, წებოსთან ერთად კბილის ჩხირებს, ასანთის ღერებს, ხავს, ნახერხს და კიდევ ბევრ რამეს იყენებს. სოფლის შენებას დიდი დრო და ნებისყოფა ჭირდება. დავით სტეფანოვი თითქოს თავისი ოცნების სახლს აშენებს. მიწევს რაღაცა გული სოფლისკენ იცით. აი მინდა რომ თუ ქალაქში ვცხოვრობ და რაიონია, რაღაცა ჩემი კუთხე კუნჭული მქონდეს იქ. სადაც უფრო სიწყნარი, უფრო ბუნებასთან ახლოს ახარ, უფრო გადიხარ ამ ბუნებაში და წყნარდები. ელემენტივით ავარ, თითქმის ეგრე იტენება ჩემი ბუნება და გრძნობა, როცა გადიხარ ბუნებაში. რაც ამაქვს შემოქმედებითი თითქმის ჩემს სულში, როცა ბუნებაში გადიხარ და როცა სოფლის ამ ყველაფერ გარემოს ხვდები, სამაგად მემატება ეს ყველაფერი. სახლის მაკეტების კეთების გარდა დავითი ხატვითაა დაკავებული. ვაჟა-ფშაული და ნიკო ფიროსმანი მისი საყვარელი ნამუშევრებია. როგორც ერთი ისე თითქმის ყველა ნახატი მიყვარს რა. და თითქმის ჩერთელი სული და გულით ჩემი ამ ნახატებში აჩადებული. მაგრამ ერთ მაინც ყველაზე ძალიან რომელიც მიყვარს და რომელსაც ვაფასებ საერთოდ თვითონ პიროვნებასაც. ეს არის ფიროსმანი. და გამოყოფდი ფიროსმანს თავის უბრალოებით, თავის კაცური სულით. სამშობლოს სიყვარულით. ნახატზე თითქმის აღბეჭდილია თავის შემოქმედება, თავის ცხოვრება, მთელი ისტორია მაქვს თითქმის ამ ნახატში ჩადებული. სოფლის აშენება დამშვენება გრძელდება. დავით სტეფანოვს საქართველოსა და მის საზღვრებს გარეთ სახლის პატარა მაკეტების გამოფენის დიდი სურვილი აქვს.